დავით უსუფაშვილია ჩვენთან სტუდიაში. Მადლობა მას მობრძანებისთვის. ლელო საქართველოსთვის პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე, ბატონ დავით, რაღაცნაირად ვიყავით მზად, რომ ეს ასე იქნებოდა. მაგრამ აი ხა ჩემთვის, როგორც მოქალაქისთვის, ხო, აი ძალიან რთულია აი ამის გააზრება კიდევ ერთხელ. ანუ რა შეგვეძლო ჩვენ ეხა დღეს, რომ გვეზეიმა და ეხა რა უნდა ვილაპარაკოთ? ჩვენ ხომ მეთქონდა კითხოთ, რომ ეს რატომ არ მოხდა? ანუ რა უნდა კითხოთ, მართალი გითხრათ, არც ვიცი, იმიტომ რომ კითხვები აღარ არსებობს საკითხზე, რაც უკავშირდება ამ ხელისუფლების რაღაცა ზღარგადასულ, რა ვიცი, მართლაც და მოღალატეობრივ ქმედებებს. მე მაინტერესებს კითხოთ თქვენ, რომელიც სულ იკავებთ თავს, რომ და იკავებდით ამ ერთხელ დამისვას თქვენს ეს კითხვა, დინიყო ივანიშვილი, დღეს მაინტერესებს შეგიძლიათ თუ არა თქვა თქვენ, რომ ეს არის რუსული პროექტი და რომ ეს არის რუსული ინტერესების თანხვედრაში მავალი მთავრობა, რომელმაც ამ ქვეყნის მოქალაქეები უბრალოდ გაწირა იმისთვის, რომ ჩვენ დავრჩეთ სამარაჯამოდ. ასეთი სურვილი აქვს და ასეთი ხედვა მათ იქ, სადაც თვითონ არიან კომფორტულად, ანუ სადღაც ფსკერზე. არის პათეტიკა, შეიძლება ბევრი საამსოციო, არა რა დღეს მოსაზრებაა ჩემს, მაგრამ დღეს ხანაერად შეუძლებელია. მეც მინდოდა ეგ შემომეთავაზებინა, რომ აი რაღაცნაირად დღეს ისეთი საღამოა, რომ შეუძლებელია ჩვენ პირველ რიგში არიყოთ ადამიანები, ჩვეულებრივი მოქალაქეები, ჩვენი ემოციებით, ჩვენი დღემდე გავლილი გზით, ჩვენი დღემდე ბევრჯერ გაცრუებული იმედებით, ბევრჯერ წაქცევით, ისევ ფეხზე დადგომით. და ხო, ახლა დღეს ვართ, აქ ვართ, სად ვართ. არ მინდა რომ ეს რაღაცე საკუთარ თავისთვის შეძახილად გამომივიდეს, ან შენ შემოგიძახო, მაგრამ ჩვენ აუცილებლად მივალთ იქ, სადაც მივდიოდით. მაგრამ რის ფასად? რამდენი დაკარგული წელიწადის ფასად, რამდენი ნერვის, რამდენი ფუჭად ჩავლილი შრომის. არა მარტო იმ ხალხის, ვინც ამ რამდენიმე დღის წინ რუსთაველზე გამოვიდა. ყველა მოქალაქის, რომელსაც სჯეროდა, სჯერა, უნდა, ძალიან მარტივი რამ. აი ამ ძალიან ლამაზი, ძალიან მდიდარი, ძალიან, არ ვიცი, მთელი მსოფლიოდან ხალხი რა ჩამოდის და შემოგვნატრიან. აქ სად ცხოვრობთ რა, როგორ ცხოვრობთ, აქ წასვლა არავის აღარ უნდა. და ჩვენი მოქალაქეები დღეს იღებენ კიდევ ერთ არგუმენტს იმისთვის, რომ მე იმისთვის რაღაცას მივახციო ცხოვრებაში, თავი ვირჩინო, შვილებს რაღაც ელემენტარული მომავალი უზრუნველყო. ხო, აქ არა, სადმე სხვაგან უნდა ვეძიო, არ ვიცი, ბედი, წავიდე, ვიმუშაო, ვიშრომო და ასე შემდეგ. ანუ რა გვინდა? ერთ-ერთი რამე გვინდა, რომ ამ ქვეყანაში ცხოვრება გვიხაროდეს, ხო? და ყოველ რაღაცა 2-3 წელიწადში ერთხელ არ ვიყოთ ასეთ ვითარებაში, ხო? ამიტომ ეს ადამიანური სენტიმენტებია თუ პათეტიკაა თუ რაც არის, მაგრამ აქედან თუ არ ამოვედით, ვერანაირ პოლიტიკურ შედეგს ვერ მივახცევთ, რა თქმა უნდა. ახლა ბატონ დავით, მესმის ეს იმედი, რა თქმა უნდა, თანდევია ამ ემოციის, უფრო მეტი იმედი, იმიტომ რომ სხვანაირად უბრალოდ შეუძლებელია ჩვენ ახალი ამოცანები დაგვესახა აი ამ გადაწყვეტილებით და რა თქმა უნდა, იქით უნდა ვიაროთ ძალიან დიდი. ერთსაც ვიტყვი რა, აი მიტინგების და დემონსტრაციების მეტი რა გვინახავს ამ ქვეყანაში, ხო? სულ ასე იყო. აი მართლა მგონია, რომ 20 ივნისს მე რუსთაველზე ვნახე ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც უნდა დაეყრდნოს ჩვენი ხვალინდელი ნაბიჯები. ეს არის ევროპის მოქალაქეები, ანუ საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც იმავდროულად იქცეოდნენ, მეტყველებდნენ, საუბრობდნენ, იყურებოდნენ, რაღაცას გეგმავდნენ, რაღაც ერთმანეთის სოლიდარობას გამოხატავდნენ, ისე როგორც ევროპელი მოქალაქეები. ანუ რა, ვინ არიან ეს ევროპელი მოქალაქე და რატო გვინდა ეს ევროპა? იმიტომ რომ იქ ხელისუფლებები ვერ ბედავენ ძალაუფლების ჩაბღაუჭებას და ხელის აღარ გაშვებას. იმიტომ რომ იქ მოქალაქე და მოქალაქეები არიან მართლა მთავარი. იქ ხელისუფლებები ვერ ბედავენ იმ დონის ჟონგლიორობას, იმ დონის თვალთმაქცობას, იმ დონის ტყუილების ლაპარაკს. რატომ მივედით აქამდე, ბატონ დავით? ეს კითხვა მე სულ მაქვს. საზოგადოებას როგორ უბედავს, თუნდაც ღარიბაშვილი, რაც მან გუშინ გააკეთა, რაც მას ჩვენ, რა ვიცი, ვაპატიეთ, ისევ პრემიერია, ამას გულისხმობ. აღარ იქნება. მოვა დრო და აღარ იქნება. ეს ერთში იქნება, თუ ორშეში იქნება, თუ რამდენ ხანში იქნება, არ ვიცი. მაგრამ საქმე იმაშია, რომ როგორ უბედავს, ხო?
მისი თვითგადარჩენის ინსტინქტი კარნახობს, რომ მას მხოლოდ ასეთ ვითარებაში, ასეთ პოლარიზებულ საქართველოში შეუძლია ტივტივი. მას შეუძლია მხოლოდ მტრების, შიდა მტრების წინააღმდეგ ბრძოლაში იყოს ვაჟკაცი. მას არ შეუძლია იყოს შრომაში ვაჟკაცი. მას არ შეუძლია მართლა საქმე აკეთოს. აი ხო ხედავთ, სადღაც 15-20 წუთი მოახერხებს ხოლმე რაღაცა თქობა დარიგებული, რჩევა დარიგებით რაღაცები თომ სახელმწიფო მოღვაწის სახით საუბარს, მაგრამ ერევნში გამოკრთება ის რეალობა. რეალობა, რომელთაც მე დაასრულა, ხო? ბოლო სიტყვა მაინც ცეცხლი და მახვილი დავიცავა მე აქ მშვიდობასო შიგნითო. ესე იგი რუსიც თაგვეს ხა თავს ვაშირაშვებითო არა, რას ლაპარაკობთ ეგ როგორ და ესე იგი საქართველოს დაცვა გარეშემტრისგან. ეს მას ვერ წარმოუდგენია. ესა მთელი მისი და ასე ვთქვათ დამოკიდო, მაგრამ აი შიგნით დანიშნული და გამოკვეთილი მტრების წინააღმდეგ ცეცხლი და მახვილი. მაგრამ ეს უკვე ყველაფერი ვიცით. ეს უკვე დავინახეთ. თვითონ ფაქტი რომ ზელენსკიმ 11 ლიდერს დაურეკა გუშინო. სანდო რამდენჯერ 11 შეხვდა მთელი ამ ბოლოთვის განმავლობაში, ხომ ვეღარ ვითვლით უბრალოდ, დღეს მინდოდა რომ მომეყოლა ეს ამბავი კიდევ ერთხელ აუდიტორისთვის, მაგრამ წაიღებდა მართლა 10 წუთს რომ მომეყოლა, რომელი რამდენჯერ ვისელაპარაკა ამ პროცესში. რატომ არ გააკეთა მანგუშინეს? მათ არ უნდათ ევროკავშირი. ეს არის გასაგები. ამიტომ ვიკითხე დასაწყისში. მათ ეშინიათ ევროკავშირი. ეს არის თუ არა რუსული პროექტი. დღეს უკვე არის თუ არა წმინდა წყლის პრორუსული მიმართულება, რომელიც მათ დაიკავეს და რომელიცკენაც უბრალოდ ვერ ბედავენ გვითხრან. მიდიან, მაგრამ მაინც მიდიან. ეს არის რუსული ინტერესების თანხმედრი პროექტი. სრულ თანხმედრაშია რუსულ ინტერესებთან. იცით რას გეტყვით? ჩვენთან პარლამენტში ახლა შემოტანილია სუსის ყოველწლიური ანგარიში. ვისაც ვინც არ დამიჯერებთ, ჩახედოთ მე-20 გვერდზე საჯარო ეს დოკუმენტი. წერია რომ საქართველოსიო ახალი და ესე დიდი მასშტაბები შეიძინა მტრული სახელმწიფოს მხრიდან პროპაგანდამ ჩვენი სტრატეგიული მოკავშირე ქვეყნების წინააღმდეგო. იმისთვის რომ საქართველოსი გაღვივდეს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისადმი უნდობლობა და ასე ვთქვათ ისეთ დამოკიდებულებაო. აი სუსისვე აღწერილ პროცესში თლიანად არის ჩამჯდარი მინიმუმ ორი ირაკლი და კიდე ძალიან ბევრი სხვა. იმიტომ რომ არფთ არ განსხვავდება მათი რიტორიკა იმისგან, რასაც რუსეთი დიდი წვალებით, რბილი ძალებით იქიდან და აქედან ცდილობს საქართველოს საზოგადოებაში შემოიტანოს, რომ ევროპა ისეთივე არ არის შემთხვევით. არის შემთხვევით. ეს ხომ გააზრებულია. ეს გააზრებულია. ეს დაკვეთაა. ეს არის ხელისუფლებაში დარჩენის ავადმყოფური ინტერესიდან გამომდინარე დამთხოვება, იმიტომ რომ მათ დაინახეს რომ ევროპა მათი მტერია, იმიტომ რომ რაღაცებზე უთითებს. ევროკავშირში მიმავალი მთავრობა კი არ ნახეთ ჩვენ და პრემიერ-მინისტრი. ევროკავშირი შეშფოთებული, იმიტომ რომ ევროპიდან მას აკრიტიკებენ. ევროპიდან ეუბნებიან რომ ჩვენ ასეთებს აქ ვერ მიგიღებთ. 22-ს კამს ვერ ჩავდგავთ ევროპის მართველ მაგიდაში და შენ ვერ ჩაქსონთ აქ. ამიტომ ევროკავშირთან დაახლოება ნიშნავს მის დაშორებას საძალაუფლო ბერკეტებისგან. ევროკავშირთან დაახლოება ნიშნავს ბიძინა ივანიშვილისთვის მეტ დისკომფორტს, იმიტომ რომ ის ვეღარ გააგრძელებს თავის ჭკუაზე ამ ქვეყნის მართვას, ისე როგორც მართავს. ამით ენგრევათ პერსონალური რაღაცა კოშკები, რომელზეც არიან წამომჯდრები. ახლა პოლიტიკური კლასის მოქმედება რა უნდა იყოს? ჩვენ გვაქვს დავალება, ჩვენ ამ დავალებაში გვიწერია რომ პოლარიზაციაც უნდა შემცირდეს, სადაც პასუხისმგებლობა ამ ნაწილში ნამდვილად არის ოპოზიციაზე. ციკ შარლ მიშელის დოკუმენტის შესრულებაზეა საუბარი. ამ დოკუმენტის ფარგლებში მაშინ ალბათ ბევრმა ვერ გაიაზრა შარლ მიშელი ვინ იყო, რას პოზიციონირებდა, სად შეიძლება და დახვედროდა წინ, თუნდაც მისი პერსონალური გამოცდილება, ხო? ეხა ეს არ არის საუბარი იმაზე, რომ შარლ მიშელი ვინმეს გადაეკიდა. არა, მან თავის თვალით ნახა ის, რაზეც ახლა საუბრობს იქიდან და გვეუბნება რომ უნდა გამოსწორდეს. დიახ, ეს იგივე შარლ მიშელია, რომელმაც მოიცალა და ორჯერ ჩამოვიდა საქართველოში. სპეციალური წარმომადგენელი ჩამოიყვანა საქართველოს რაღაცა და დეტალებში გაერკვა იმ შეთანხმების მოზადების პროცესში. მაგრამ პერსონალურად სულ ყველა მე მგონი. დახვდა ახლა, ხო? აგე შარლ მიშელი მაგვაცნობა ეს. რომ ხო, ქართულ ხალხს ხედავ რომ უნდა. მან იცის რაზეც საუბრობს, მაგრამ თავარი რაც მან თქვა არის ის, რომ უნდა შესრულდეს რამდენიმე ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი. ეს არის, ახლა კიდევ ერთხელ ჩავიკითხოთ, მოდით, კორუფცია, სასამართლო რეფორმა, დემოკრატია, იგივე თქვა, თქვათ, იქ ყველა გამომსვლელმა, მეც შემთხვევა ეს ამბავი და პოლიტიკური ერთიანობა. რაც თავარია საზოგადოება, საქართველოს მოსახლეობა უნდა
რეფორმები დააძალოს ფაქტობრივად ეს ითქვა და ყველა მაგნიშნა საქართველოს პრეზიდენტმა საქართველოს მოსახლეობის შეკრება ქუჩაში, იმიტომ როგორც ჩანს ეს კადრები თავისი თავისთვილებით პოზიტიური რაც ევროპამ ამ ბოლო ხანებში დაინახა, როცა საქართველოს საკითხი მათ მაგიდაზე აღმოჩნდა და ჩეხოვიც ეს მოულოდნელად აღმოჩნდა. მანამდე შარშანამ დროს, როცა იყო საუბარი 2020 წელს საქართველოს განაცხადს გამოაგზავნის, იქენა გვეუბნებოდნენ რომ კარგით რა რეალისტები იყავით, ახლა პოსტი შეგიძლიათ გამოაგზავნოთ, მაგრამ აქ ვინაა მაგის სერიოზულად გამხილველი, იმიტომ რომ ჯერ ევროპა თვითონ არა ამზადრა ეს, მაგრამ აგერ უკრაინის ტრაგედიამ დააჩქარა მოვლენები. ჩვენი განაცხადი აღმოჩნდა მათ მაგიდაზე მოულოდნელად და რომ გადმოიხედეს მე საქართველოსი საიდან მოვიდა ეს განაცხადი იმ კითხებზე შორს, ამ ქვეყნიდან რომლის პრემიერი და მართველი პარტიის ლიდერები ყოველ მეორე დღეს ჩვენს ელჩებს იქ რაღაცა ყველა დიპლომატიური ეტიკეტზე აღარ ლაპარაკობ, რითი ამკობენ. ეს ის ხალხია, რომელიც ლაპარაკობს, რომ ევროპარლამენტი ფეიკ ნიუსებს არის აყოლილი და კრიმინალების ფარველია. ვოიცა, ეს ის ქვეის მთავრობაა, რომელიც გვეუბნება, რომ თურმე ჩვენ ომისკენ უბიძგებდით და ეს რო არ გააკეთეს, ამიტომ რაღაცა ვსჯით. ეს ის მთავრობაა, რომელიც გვეუბნება, რომ ჩვენ თურმე უსამართლოდ ვიქცევით, რომ თვითონ ყველაფერი გააკეთეს წინ ვალეთ და ჩვენ ესე იგი ევროპა ვერ ხედავთ ამას. ეს ის მთავრობა, რომლის რიტორიკა ერთ-ერთი ჯდება მოსკოვის რიტორიკაში, რომელიც გეუბნება საქართველოს, რომ ხო ჩემი რაღაცები არ მოგწონს, გავიგე, მაგრამ იქ უარესები არიან. აგერ მე არ გეომები და ისინი ომისკენ გიბიძგებენ. ეს რომ დაინახა შარლ მიშელმას და ამ ხალხმა, ამის პარალელურად პოზიტივი რა დაინახა? ქართველი ხალხის და არა მარტო კიდევ მეორე რუსთავაზე შეკრებილი ხალხი, ეს იყო უმნიშვნელოვანესი რესურსი, არა ოპოზიციის, არამედ ამ ქვეყნის, ამ სახელმწიფოს. და ეს რესურსი დაინახა ევროპამ, დაინახა ოპოზიციური პარტიების უდიდესი უმრავლესობის გულწრფელი მონდომება იმისთვის, რომ ეს სტატუსი ჩვენ ახლა მიგვეღო. დაინახა საქართველოს პრეზიდენტის ბოლო ხანებში გადადგმული აქტიური სწორი ნაბიჯები. ეს ნაბიჯები ადრე რომ დაწყებულიყო, შეიძლება ბევრი რამ სხვანაირად ყოფილიყო. პრეზიდენტს არ გადადგმოს თავი ნაბიჯი, რომელიც მართლაც და პოლარიზაციასაც რაღაცა. ბევრი რამეა, მაგრამ ეს ამ ვითარებაში პოზიტიური რა დაინახა? დაინახა პოზიტიური. დაინახა, ახსენა და კიდე ახსენებენ. მედია დაინახა, ჟურნალისტები დაინახა, რომლებიც ჯანმრთელობის და სიცოცხლის საფრთხეების მიუხედავად მაინც ჯიუტად იღებენ იმ სიმართლეს, რაც გადასაღებია. ბევრი რამ დაინახა ასეთი. ეხლა ამ ვითარებაში კი ისინი გვეუბნებიან, პერსპექტივა გაქვთ, კონკრეტული ჩამონათვალი საკითხების გაქვთ, იმაზე საუბრობენ, რომ პრაქტიკულად ავტომატურად გადაწყდება თქვენი კანდიდატობის საკითხი, თუ ამ ყველაფერს შეასრულებთ. ეს ამ ეტაპზე ევროპის მხრიდან არის შესაძლოა მაქსიმუმი, რაც რისი გაკეთებად შეეძლოთ. მე როგორც ქართველს უფრო გამიხარდებოდა დღეს ეთქვათ კანდიდატობა, აბატონო, გამიხარდებოდა და აქ შიგნით ბევრ რამეს გაგვიადვილებდა. მაგრამ მე ვალდებული ვარ, როცა ამ ოჯახში შევდივარ, ოჯახის სხვა წევრების თვალითაც შევხედო საკუთარ თავს. იმიტომ რომ მე ჩემი პრემიერი ხვალ იქ უნდა დაჯდეს და ასობით მილიონი ევროპელის ყოველდღიური ცხოვრების საკითხები გადაწყვიტოს. და ახლა ისინი რო იყურებიან აქეთ, მათ უნდა დაინახონ ამ ქვეყნის რესურსი, ამ ქვეყნის პოლიტიკური რესურსი. არ ვარგა ქართული ოცნები ამას ხედავენ. აღარ ხვდებიან, არ ჩაესულებოდა და იმიტომ არ ჩავიდა ძალიან ბევრ ადგილზე. თქვენ ბძანეთ რა გააკეთა უკრაინის და მოლდოვის პრეზიდენტებმა. მაგას ვეხვეწებოდით ბოლო ერთი თვე, რომ შარლ მიშელის შეთანხმებას დაუბრუნდეთ. იმ კაცთან შეთანხმებას, რომელმაც ეხლა იქ უნდა თავმჯდომარეობა გაუწიოს, იმ სხდომას აგერ გვაცნობოს. ამ ვითარებაში ერთს ვიტყვი თუ შეიძლება. მე მინდა რომ ყველა მოქალაქემ გავიაზროთ, რასთან გვაქვს საქმე. საქართველოში ხელისუფლება ბევრჯერ შეცვლილა, მაგრამ იყო ერთი სახელისუფლებო ცვლილება, რომელიც უკავშირდებოდა და რომელმაც მოიტანა საქართველოს დამოუკიდებლობა. 1990 წლის არჩევნები და 91 წლის რეფერენდუმი და დამოუკიდებლობა. ანუ სახელისუფლებო ცვლილება, ეს იყო დაკავშირებული უმნიშვნელოვანეს მოვლენასთან, დამოუკიდებლობის აღდგენასთან. დღეს საქართველო დგას იმ გზაზე, როდესაც სახელისუფლებო ცვლილება და ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსი, ანუ ევროპის კარში შებიჯება, ეს არ არის შესვლა, მაგრამ შებიჯება. ეს არის ურთიერთ დაკავშირებული ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები. ცოტა ხანი მინდა რომ ამაზე ვისაუბროთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. დამოუკიდებლობა, რომელიც ამ 92 წლის განმავლობაში ჰქონდა ძალიან მოუვლელი,
ვერ ნაპატრონები ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სახელმწიფო, არა მარტო იმიტომ რომ ტერიტორიები წაგვართვა ვიღაცამ, იმიტომ რომ დანარჩენი ტერიტორიებზეც ვერ ავაწყეთ ის ცხოვრება, როდესაც ადამიანები იქნებოდნენ მშვიდად დასაქმებული, რაღაცა ბედნიერი, გახარებული ხვალინდელი დღის განჭვრეტით და ასე შემდეგ. უამრავ უბედურებაში გავეხვიეთ. ახლა ეს არის ის გზა ჯვარედინი, როდესაც ევროპის კარში ფეხის შებიჯება ნიშნავს იმ სტანდარტების მიხედვით ქვეყნის აწყობას, რომელმაც მოუტანა ევროპას კეთილდღეობა თავისუფლება და ყველაფერი. ამას რატო უსვამ ხაზს? საქართველოს იმ რეფორმებს, რომელიც ევროპამ დაგვიწესა და გვირჩია და რეკომენდაცია მოგცა ჩვენივე კეთილდღეობისთვის, განსახორციელებელია. ის განსახორციელებელია ხელისუფლების მიერ. ხელისუფლებას ამ რეფორმების განხორციელება არ შეუძლია, არ უნდა და მისი ეშინია. იმიტომ რომ თუ მართლა სამართლიანი საარჩევნო გარემო იქნა, მაშინ წააგებს არჩევნებს. თუ მართლა დასრულდა ეს პოლარიზაცია და ის უკვდება, რაც კიდევ ნახეთ პარლამენტში გუშინ, მაშინ დაკარგავს საერთოდ ლაპარაკს, მას არსებობა არ შეუძლია სხვანაირ გარემოში. თუ განახორციელა ომბუდსმენს, ხო, აი ერთი კონკრეტული ამბავი რა, საიდან მოხდა იქ ეს ჩანაწერი, რომ დამოუკიდებელი პერსონაჟი ერჩიათ ომბუდსმენად? იმიტომ რომ ხედავს ის ევროპა მოქმედ ომბუდსმენს, როცა ის რამეს იტყვის ან გააკეთებს. კი ბატონო, ბატონო დავით. ამ ყველაფერს ჭირდება ერთიანად შეხედვა. არ უნდა აგვერიოს პოლიტიკურ კლასემ კითხეთ, ამიტომ ლაპარაკობ. ჩვენ არ უნდა გავწიროთ ერთმანეთისთვის ეს ორი ამოცანა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმების განხორციელება და უკეთესი ხელისუფლების მიღება. ეს არის ძალიან ხელისუფლება ამას არაპირებს, ჩვენ ამას ვხედავთ. ძალიან კაპია. ამისთვის საჭიროა და ხვალინდელი აქცია. რა მნიშვნელობის არის ეს აქცია? ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ხვალაც პოლიტიკური კლასი არ იქნება წარმართველი ამ აქციის, ის იქნება რიგითი მონაწილე, თუმცა პოლიტიკური კლასის ცვლილებებისთვის ყოველთვის აუცილებელი კომპონენტია, მის გარეშე სავარაუდოდ ვერ ხდება ხოლმე ცვლილებები სერიოზული ქვეყანაში, თუმცა ახალი სახალხო მოძრაობა, რომელიც დაკომპლექტებულია სერიოზული წარმომადგენლობით, არის ახლა ავანგარდში. რა ტიპის ხედვა გაქვს ზოგადად პროცესის? აი ეს მინდა მოკლედ მითხრათ, ხვალინდელი დღე რას ნიშნავს? პირველი რომ ვთქვა, ხვალინდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხვალ ჩვენ ვერ ვიქნებით ზეიმის ხასიათზე, მაგრამ არც ასე ვთქვათ რაღაცა გლოვის შეკრება, ხვალ უნდა იყოს იმედის შეკრება, პრინციპული შეკრება, იმ ადამიანების შეკრება, რომლებმაც ძალიან კარგად იციან, რომ ბრძოლა და შრომა გრძელდება, ეს ერთ დღეში ვერ მოგვარდება. საჭიროა სერიოზული ნაბიჯების გადაღება ქუჩაშიც, ევროპის დედაქალაქებში, საქართველოს სოფლებში და ქალაქებში და ასე შემდეგ. რაც შეეხება სამოქალაქო აქტივისტებს და ასე შემდეგ, ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია მათი როლი, იმიტომ რომ გაუსწორობ თვალი რეალობას და დავინახოთ, რომ საზოგადოებას ნდობა დაკარგული აქვს, შერყეული აქვს ნდობა ძალიან ბევრი, არამარტო სახელმწიფო ინსტიტუტებისადმი, არამარტო ხელისუფლებო პოლიტიკური ძალებისადმი, არამედ ყოფილი ხელისუფლებისადმი თუ ახალი ძალებისადმი და ასე შემდეგ. ამიტომ სხვადასხვა შემადგენელი ნაწილისადმი, კი ბატონო. დიახ, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს საქმე არ წარმოვიდგინოთ პარტიულ პოლიტიკურ საქმეს. ეს მართლაც ზოგად სახელმწიფოებრივი საქმეა, სამოქალაქო საქმე. ახლა რაც ხდება, ეს სწორია თქვენი აზრით? მიუხედავად იმისა, რომ თქვენ არ ხართ ავანგარდში, იმიტომ რომ პოლიტიკური ელიტა ყოველთვის უნდა ავანგარდში ყოფნა, თქვენ ახლა გიწევთ გვერდიდან ამბების ყურებს. იცით რა, კომენტირება ხართ? ყველამ როგორმე ჩვენი საქმე უნდა ვაკეთოთ და ეს რაც 20 ივნის რაც ხდებოდა რუსთაველზე, ეს არის საზოგადოების საქმე. ეს არის სამოქალაქო საქმე. ამიტომ ჩვენ უნდა ერთმანეთის შრომა და ერთმანეთის, ასე ვთქვათ, არ ვიცი, მცდელობები გავაერთიანოთ. იმიტომ რომ იმ რეფორმ 12 პუნქტი რო წერია, იმ 12 პუნქტს ჭირდება შესაძლოა 32 კანონპროექტი და 20 პროგრამა და რაღაც გადაწყვეტილებები. ხო, ამას ჭირდება პროფესიონალები, პოლიტიკოსები და ეს უნდა გაკეთდეს. სახელმწიფო ცვლილების ნიუანსებს იქ რა და პოლიტიკური აქ პოლიტიკური ძალების მონაწილეობა აუცილებელი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიმოქმედოთ სინქრონში საერთო მიზნამდე მისაღწევად. საერთო მიზანი ეს არის ამ კონკრეტულ ეტაპზე 6 თვის განმავლობაში მიღწევა იმისა, რომ საქართველოს შეასრულებს ამ რეკომენდაციებს, ამ რეკომენდაციების შემსრულებელი მთავრობა გუშინ რომ სურდეს, ხო, ახლა მაინც რო ჭკუაზე მოსულიყო, მოვიდოდა კონკრეტული გეგმით, ჩამონათვალეთ და შემოთავაზებით, მოდი აი ეს გავაკეთოთ ერთად. ამისაცვად მან კიდევ უფრო გახლიჩა საზოგადოება და უსრული გააღრმავა, ამიტომ ჩვენ ამ პროცესში უნდა ვიყოთ ძალიან მტკიცე. ხვალინდელი აქცია ესაა. ხვალ ვერ შეიცვლება ევროპული საბჭოს გადაწყვეტილება, მაგრამ ხვალინდელი მოსვლით და დგომით და ერთად ყოფნით
და კიდე იმ არის სამოქალაქო წრეები თავის გეგმას გამოაცხადებენ პოლიტიკურ პარტიებს. ჩვენი გეგმები და ხედვები გვაქვს და ცხადია ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ, მაგრამ ჩვენი სახელმწიფოს სრული მხარდაჭერა აქვს ამ პროცესს. ამისი კითხვა მინდა უფრო. Ну თქვენ არ ხართ მხოლოდ დამკვირვებლები პროცესის და თქვენ არ ხართ მხოლოდ რაღაცნაირად ცოტა წენითაც მაყურებლები ამ პროცესში, იმიტომ რომ არ ხართ ავანგარდში. ეს კითხვა მაქვს, ეს ბუნებრივი კითხვა. იცით რა, ხო, მე ეხლა უცებ და მთელი პოლიტიკური პარტიების მაგათ ვერ მიპასუხა ბუნებრივი. უცებ დავფიქრდი და მივხვდი რას მეკითხებით, მაგრამ ჩემთვის პირადად ეს იმდენად გაუგებარი კითხვა, კითხვა კი არა გაუგებარი ჩემთვის, რომ მე ამაზე ვუპასუხო, იმიტომ რომ რას ლაპარაკობთ, მე ვიქნები უბედნიერესი ადამიანი, როდესაც იმ საქმეებს, რაც საქართველოში მიჩნეულია პოლიტიკოსის საქმედ, უამრავი მოქალაქე გაიხდის საკუთარ საქმედ. ადგილებზე, საკრებულოებში, სოფლებში, ქალაქებში, ქუჩებში, რაც ქვია ავანგარდში ყოფნა. ეს არის ის, რამაც უნდა შექმნას დემოკრატიული, თავისუფალი, არ ვიცი, აყვავებული სახელმწიფო. ასეთმა აქტივობებმა და მე ბედნიერი მაშინ ვიქნები, როდესაც ჩვენი მოქალაქეები თავს ძალას დაატანენ, რომ გაიხსენონ, ხო, ეხლა პრემიერ-მინისტრი ვინ არის და ერთ ამბავს მოგიყვებით და წავალ. ბელგიაში ერთ-ერთ ვიზიტის დროს აღმოჩნდი მეფის სამეფო ოჯახის მიღებაზე, უბრალოდ სადილზე. ვიჯექი ასე. აქეთ ბელგიელი მეჯდა, ერთი მამაკაცი, აქეთ მეორე. ხან აქეთ ვესაუბრებოდი, ხან იქეთ. და მე ამ საუბარში მე ერთმანეთანაც დაიწყეს საუბარი. და იქ ჩემი თანდასწრებით გაიცნეს ერთმანეთი ბელგიის უმაღლესი სასამართლოს თავმჯდომარემ და ბელგიის შინაგან საქმეთა მინისტრმა. აი ჩემი თანდასწრებით. ხომ არა, მართლა. ანუ ქვეყანა, სადაც ყოველას თავისი საქმე აქვს და ერთი წუთიც რომ დავფიქდეთ, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე რატო უნდა იცნობდეს შინაგან საქმეთა მინისტრს? სამსახურებრივად რატო ეულა? აქ ჩვენთან ეს ხო ერთი ის უნდა იყოს რაღაცა მუჭარი, ძედი, ფუტფუთი რაღაცა ელიტები. ასევე ეს ამბავი. ასევე ის ამბავი, მოქალაქეები თავისი საქმით უნდა იყვნენ დაკავებული და მაშინ გაახსენდეთ პრემიერი და მერი, როცა ორმო არ არის ამოსებული ქუჩაში. მანამდე რა კალაძე, რა უსუფაშვილი, ესენი თავის საქმეს აკეთებენ. აგერ ფეხბურთი, რაგბი, არ ვიცი, კონცერტი, განათლება, შვილები, ბუნება. რას ქვია, რა პოლიტიკოსები, რა ავანგარდში. მადლობა დათო უსუფაშვილი. ეგ იქნება ის ქვეყანა, რომელსაც მოვესწრებით. უბრალოდ, ხო, აი დიდი ტანჯვა ფასად.